ფერადი და სურნელოვანი სამარხო აჯაფსანდალი. რა თქმა უნდა, პირველ რიგში დავიწყებ ბადრიჯინის მზადებით, რომელსაც დავჭრი მოგრძო ნაჭრებად, დავაყრი მარილს და დავაყოვნებ, სანამ სხვა ინგრედიენტებს მოვამზადებ. ასევე მოგრძო ნაჭრებად დავჭრი ხახვს, წითელ და მწვანე ბულგარულს და სტაფილოს, რომელსაც ზეთში კარგად მოვშუშავ. ბადრიჯანს გადავავლებ წყალს, გავწურავ კარგად და დავამატებ მოშუშულ ბოსტნეულს და კარგად მოუბრაწავ ყველაფერს ერთად. პომიდორს დავასხავ მდუღარე წყალს, რადგან კანი მარტივად გავაცალო, დავჭრი კუბებად და დავუმატებ ბოსტნეულს. რა თქმა უნდა, ნიორი არ დაგვავიწყდეს და ერთი კოვზი ტომატ პასტა. მარილი დავუმატოთ გემოვნებით, ასევე დაღერღილი წიწაკა და ბლომად წვრილად დაჭრილი რეჰანი და ქინძი. მე იდეალური აჯაფსანდალი გამომივიდა, თქვენ კი მეტი საინტერესო რეცეპტის სანახავად ჩემი გამოწერა არ დაგავიწყდეთ.